არ გავა, რომ მე არ შევახსენო ჩემი გუნდის წევრებს. რომ ხომ აცნობიერებთ ვისთანა ხართ, ვისთან გაქვთ საქმე და რისთვის მოდიხართ. თუ ვინმეს იმის მსგავსი განცდა გაქვთ, რომ თქვენ მოხართ ხელისუფლებაში და შეიძლება ქრთამი აიღოთ, მაშინ ჯობია ეხლავე ციხის კარები მოწეგნოთ. ამას ნახევრად ხუმრობით, ზოგჯერ სერიოზულად, ზოგჯერ ნახევრად სერიოზულად, მაგრამ ძალიან ხშირად ვახსენებ ჩემს გუნდის წევრებს. მე გარწმუნებთ ერთ რამეში, რომ ჩემი პროფესია არის მენეჯმენტი და მე ეს ძალიან კარგად ვიცი. ვერავინ ვერ მიიღებს, ვერც ერთი უღირსო ვერ მიიღებს ღირსეულ ადგილს. ძალიან კარგად იციან ვინ ვარ მე, რომ ამას მსგავსი პატიება ქრთამის აღებას ამას ხვიდები ძალიან იოლად. ყველაზე იოლი ეს იქნება, რომ არ არსებობს, რომ მთავრობაში კორუფცია იყოს. აი იმის გარანტიას გაძლევთ, ეს ყველაზე იოლია, რომ სამართლიანობას სწრაფად აღვადგენთ. ის რომ მედია გათავისუფლდება ზეცოლისაგან, ეს მოხდება ყოველგვარი ინვესტიციებისა და დიდი ხარჯების გარეშე. მე ძალიან კარგ გუნდს მოვიყვან, რა თქმა უნდა, ოპტიმალური იქნება შესაძლებლობიდან, მაგრამ არც ერთ შემთხვევაში კორუფცია არ იქნება ჩვენს ხელისუფლებაში. ეს ამის გარანტიას გაძლევთ და ეჭვიც არ შეგეპართ.